ვარ რას გეუბნები ანა არავინ არაფერს არ იცავს და როდის მინ არის ეს კაცი ფენატი საფეხურში და იცნობს ამ გამტაცებელს იცნობს რას ამბობს ვინარიო არავინ ასა აქ მუშაობდა ლომბარდში ვერძე ლომბარდში მუშაობდა და გადავიდა სამრეზლო ლომბარდში გასაკეთებია. ვერ უკავშირდება წუხელი ღამე პირველ საათს. რამდენი წლის არის უკაცრავად? 50 გადაცილო ვიცი. გამოწი. გაკიშობენ არის. გადამწადი პარტიულზე ხაყოლანი რა რაღაცა. არა არა, ვიღაცა არის მოკრული ვიცი, მაგრამ დეტალები ნამდვილად არის. არა, არაფერი ხმარ გაგკია. მეორე მხარეს გადავიდეთ რა ბიჭები გადავიდეთ გადავიდეთ საგამოძიებო მოქმედებებში არის გადავიდეთ იქ და გადაიღეთ ჩვენ უნდა